Kors municipalitetis kulturisa da turizmis ganvitarebis khelshetsqobis saagentos turizmis ganqopilebis organizebit Kors municipalitetshi arsebulis skolebistvis konkursi chatarda. Aghnishnuli proektis farglebshi mostavlebma sakutari skolebis shesakheb saimijo klipebi tsarmoadgines proektshi monatsileobistvis mostavlebsa da pedagogebs sigelebi da pasiani sachukrebi gadaetsat. Proektis mizani akhalgazrdebis chartulobis khelshetsqoba turizmis ganvitarebashi, aseve saagentos informatsiit molashkreta klub გაწევრიანებულია გორისა და გორის რაიონის 24 საჯარო სკოლა. სკოლებში შევქმნით მოსწავლეთა მოლაშქრეთა კლუბები და მათ მიერ შეიქმნა საიმიჯო კლიპები და ამ კლიპების პრეზენტაცია მოხდა კულტურისა და ტურიზმის ცენტრში. შემდეგ გადაწყდა იქ მერის მიერ, რომ მათ დააჯილდოებდა ყველა კლუბს, რომელმაც წარმოადგინა ეს კლიპები, დააჯილდოებდნენ საპატიო სიგელით და ფასიანი საჩუქრებით და ასეც მოხდა. დღეს იყო ამ დააჯილდოების ცერემონიალი, აქ იყო წარმოდგენილი 24 სკოლა. მე ამ ბავშვებს წარმატებებს უსურვებთ მომავალშიც, იმიტომ რომ ესენი არიან აი თავისი ამ მუშაობით და შემოქმედებით შეუძლიათ მათ რომ ჩვენ ტურისტებს გააცნონ ის უმნიშვნელოვანესი ადგილები, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენს. ქვახვრელის საჯარო სკოლა მონაწილეობას ღებულობს მოლაშქრეთა კლუბში. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩავერთეთ ამ კლუბის მუშაობაში. ჩვენი გუნდის სახელწოდება გახლავთ კლუბი შიმალი. იმედი მაქვს, რომ ჩვენი სკოლის გუნდი ერთ-ერთ აგურს დადებს კიდევ ჩვენი ქვეყნის წინსვლისათვის, რასაც ტურიზმის განვითარება ჰქვია. ჩვენი ვიდეო კლიპი ძირითადად წარმოადგენდა შინაარსობრივი მხარე წარმოვაჩინეთ ჩვენი გუნდის სახელწოდება, გავშალეთ უფრო ფართოდ, შიმალი, თუ საიდან ავიღეთ ეს სახელწოდება და ვფიქრობ საინტერესო იყო ნახველებისათვის.